ეს ერთი სიცოცხლე მაინც უნდა გაჩნდეს ჩემს ცხოვრებაში და ჩვენს კლინიკაში, რომ მე ვიყო კმაყოფილი, რომ ყოველ დღე იყოს სიცოცხლე. იდეალურია ის, რომ პაციენტები კმაყოფილები იქნებიან ყველა. ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება ამ ქვეყანას სიცოცხლეს მოვლენა და განსაკუთრებით ისეთი მომენტი, როდესაც აკი ის როკვეთა დგება, ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს რამე გაჭირება სიკვდილ სიცოცხლის საკითხი, ამ შემთხვევაში შეიძლება წუთი წუთზე წამიწამზე იყოს საჭირო. ამიტომ იმ ძიმე მომენტში მის ახალშობილის ამოტირება ჩემთვის ალბათ უდიდესი ბედნიერების მომტანია ყველა მიან გინეკოლოგისათვის, რომელიც აკი ის როკვეთას ასრულებს. მიანობა გადავწყვიტე მეოთხე კურსზე, როდესაც დავიწყე ახალშობილთა განყოფილებაში მუშაობა. აი გაჩნდა ვაკანსია და ვინაიდან წრეშიც ვიყავი ქირურგიის წრეში, მაგრამ გადავწყვიტე ამ ახალშობილთა ინტენსიური თერაპიისა და ახალშობილთა განყოფილებაში ექთნის თანამდებობა. მქონდა 4-5 მორიგება თვეში, მეოთხე დიზი ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სტავკა იყო მაშინ. და იმდენად მომეწონა, ვეზრებოდი მშობიარობის პროცესზე, მერე უკვე გავხდი ეგრეთ წოდებული ბებიაქალი, ანუ ბებიაკაცი ასე ვთქვათ. და ამან გადამაწყვეტინა უკვე მეხუთე, მეექვსე კურსზე უკვე სუბორდინაცია გავიარე მიანობა გინეკოლოგიაში და 93 წელს ჩამოვედი და ალბათ ეს იყო ყველაზე მძიმე პერიოდი ჩემს, არამარტო ჩემს, არამედ საერთოდ ქვეყნის ისტორიაში. 93 წელი არის ომის, უდენობის, უშუკობის, უგაზობის სიცივეში. ახლა დღეს ჩვენ საოპერაციოში დაგვცხა, ხო, საკმაოდ ცხელოდა. მე მქონია შემთხვევა, რომ 1-2 გრადუსზე გაგუკეთებია ხოლმე საკი ის უკვეთა, როდესაც დამშობიარობა მეგვიღია. ჩემი პროფესია არის ყოველდღიურად დასახვედი, ყოველდღიურად განვითარებადი და იმდენად რამდენადაც მედიცინა კატასტროფული სისწრაფით ვითარდება, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ ჩამოურჩე მის დინებას. ჩემი მიღწევა, ჩემი სამი შვილია. არც მიუხედავად იმისა, რომ ვარ მედიცინის აკადემიური დოქტორი, დისერტაციაც ძალიანაც არ არის, ფიქრობ ორიგო, მაგრამ ყველაზე დიდი მიღწევა ჩემი სამი შვილია და ვამაყობ იმით, რომ ჩემი შვილები აგრძელებენ იმ ესტაფეტას, რომელიც მე გავიარე. სწავლობენ იმ უნივერსიტეტში, სადაც მე ვისწავლე და ვამთავრე და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ქართველები დაუბრუნდებიან თავის ქვეყანას. ჩემ მშობლების გამო ვგზავნ მადლიერებას, თუნდაც იმიტომ ძალიან მარტივი მიზეზის გამო, რომ მომავლინეს ამ ქვეყანას, რა თქმა უნდა. განსაკუთრებით მადლიერი ვარ დედაჩემის, რომელმაც ალბათ მე ვიტყოდი, რომ ის გმირია, ისეთი შრომა გასცია. ძალიან რთული იყო პედაგოგი, მასწავლებელი კალისათვის ამ 3000 კილომეტრზე სიარული და პრაქტიკულად ზამთარი, ზაფხული, სიცივე 30 გრადუსი. ძალიან რთულ პირობებში მიხდებოდა ეს ყველაფერი. ყველაზე დიდი ბედნიერება არის სიკეთის კეთება. საერთოდ არ იკარგება სიკეთე. და ვფიქრობ, რომ ადრე თუ გვიან ეს აუცილებლად უკან დაუბრუნდება. ამაზე კი არ უნდა იფიქროს ადამიანი, რომ უკან დაუბრუნდება, მაგრამ სიკეთე გადამდებია, რო ამბობენ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საერთოდ ძალიან მიყვარს სპორტი და ნებისმიერი ჩვენი სპორტული წარმატება ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლებისა, ეს არის მეორე დღეს ჩემს სიხარულ საზღვარი არა აქ და იმ მომენტში, რა თქმა უნდა, ეს არის მოჭიდავეები, გალაგურთელები. ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად შევინარჩუნო ეს სპორტული, ასე ვთქვათ, ფორმა, მაგრამ ეხლა წელს ისეთ სიტუაცია, სამშაბათ, ხუთშაბათ, ჩაბათ ჩვენ სულ ვარჯიშობთ, უფრო ასე ვთქვათ, ბებრები, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მაგრამ შემოგვიერთა ახალგაზრდათა ჯგუფი, რომლებიც ასე ვთქვათ, ნაწილობრივ ჩვენ გავზარდეთ და უკვე გვეწევიან, ასე ვთქვათ. კონკრეტულ პირობებში, როცა როგორც ხედავთ, ხდება ლეგალიზება, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ეს მარიხუანის ლეგალიზება, იმიტომ რომ მე კატეგორიულ წინააღმდეგი ვარ ამისი, ვარ უბრალოდ ჩანსაღი ცხოვრების წესის მიმდევარი. რაც შეიძლება მეტი ბავშვი უნდა მოვიდეს სპორტზე, ფეხბურთზე, კალათბურთზე. მე პრაქტიკულად არ წავედი არსად და დავრჩი ქალაქში და ჩემი მთელი ცხოვრება შევწირე ჩემს ესტამოს და კიდევ აპირებდი დღანს მუშაობას ამ ქალაქში. ესა ჩემთვის ყველაზე წმინდა რაც შეიძლება იყოს,
ამიტომაც მინდა რომ ჩემი ქალაქი იყოს ძალიან ჯანმრთელი ჯანსაღი. ამიტომაც ვირძვი ამ იმისათვის რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი იყოს დამკვიდრებული ყველგან და ყველაფერში. მამა, გიულაცავ დაბადების დღეს. დაესწარი მრავალს, გისურვებ ჯანმრთელობას, სიხარულს, ბედნიერებას და ყველა სურვილის ასრულებას. უფლის მადლი შეგწევდეს.